Ertzatxi startza igebs msoplior bena, qualze mashtaburi sakvalmokmedo ghonizebas msoplio sportis istoriashi sakartvelodan uka mesame duertebian. 6 kontinenti, 33 kveqana da 100000-ze meti morbenali dghes ertat irbens ghonizebidan shemsuli tanxaki zurgis twinis dazianebis mkurnalobas mokhmardeba. Ra xteba am tsutebshi movlenebis epicentshi da ramdeni adamiania da registrirebuli sakartveloshi. Nanuka Khajeya chagvertoba akhala upotadan pirdapir etershi Nanuka gismet. Diak sakartvelo dghes msoplioastan ertad irben zustad 1 saatshi aigebs starts maratoni masshi 1000-obit adamiani igebs monatsilaobas akarian svadasva profesiis tsarmomadganebi politikosebi svadasva organizatsiebi asave kerdzo kompaniebi gansakutrebuli saatchiroebis mkone pirebi rogorc organizatorebi atskhadeben 6000-ze metma adamianma gamotkva maratonshi monatsilaobis survili me getqvit rom dghevande ghonizieba telekompania imedits uertsdeba da qualaze ხანდაზმული მონაწილე 93 წლის მამაკაცია. Telekompania Imedi სახელით ვიღებ მონაწილეობას დღეს მსოფლიოს რბენაში. Telekompania Imedi უერთდებით ამ ღონისძიებას და ჩვენ დავრბივართ მათთვის, ვისაც არ შეუძლია. შარშანც მივიღე მონაწილეობა და იმედია წელს გავამოჯობესებ ჩემს შედეგს. მე მართალია ასაკოვანი კაცი ვარ, მაგრამ მაინც მივილტვი იმისათვის, რომ ახალგაზრდობას ვაჩვენო, რომ ყველაზე უკეთესი სიცოცხლის გამახანგრებლი არის ფიზიკური ვარჯიში. და ამარ არ ამარტო ახალგაზრდებს, ჩემი ასაკის ხალხსაც მოუწოდებ ყველას, რომ ივარჯიშო. გვინდა ჩვენი წვლილი შევიტანოთ იმ კეთილშობილიურ საქმეში, რასაც ემსახურება საქმეთა მოქმედო ფონდი Wings for Life, სამეცნიერო კორპორაცია IUX-ი აკეთებს სამეცნიერო მხარდაჭერას აღნიშნული ღონისძიების. რაც შეიძლება მონაწილეობას ვაპირებ, ვირბინო 10 კილომეტრზე მეტი. ჩვენ უკვე მეორე წელია ვერთებით, ძალიან დიდი დელეგაცია ჩამოვიდა კავკასიის უნივერსიტეტის აქ. ჩვენ ვეხმარებით იმას, ვინც ხეს ვერ დარბის და არა მარტო ამ ქვეყნის მასშტაბით, არამედ მსოფლიო მასშტაბით და ფიქრობ, რომ მთელი მსოფლიო უნდა გაერთიანდეს ამ უდიდესი საქმის გარშემო. მსოფლიო რბენის წესები მარტივია, შეჯიბრში არ არსებობს ფინიშის ხაზი. გარკვეული დროის შემდეგ, მას შემდეგ რაც ღონისძიება დაიწყება და სტარტს აიღებს მარათონი, 9:30 საათის შემდეგ დაიძრება ფინიშის მანქანა. ვისაც დაიწევა ფინიშის მანქანა, ის ავტომატურად გამოითიშება მარათონს. დღევანდელ მარათონში გამარჯვებული მარათონს ეყოლება ორი ადამიანი, ერთი მამაკაცი, ერთი ქალბატონი. შემდეგ ისინი მომავალ წელს, ანუ 2017 წელს აირჩევენ ქვეყანას, თუ რომელ ქვეყანაში მიიღებენ მარათონში მონაწილეობას. როგორც ორგანიზატორებმა ჩვენთან საუბრისას განაცხადეს, წლევანდელ მარათონს ეყოლება კიდევ ორი გამარჯვებული, ესენი იქნებიან განსაკუთრებული საჭიროების მქონე პირები. დამნიშნულოვანია, რადგან ეს თანხა, რომელიც თქვა რეგისტრაციის დროს გაიცა და დარეგისტრირდა, ყველა ის თანხა გადაეცემა კვლევით ცენტს, სადაც ემსახურება ის ფული ხერხემლის დაზიანებული ხერხემლის ტვინი, რომ განკურნებადი იყოს. შესაბამისად უკვე მნიშვნელობა ძალიან დიდია. მნიშვნელობა კიდევ იმას, რომ ესეთი ღონისძიება არის რაღაც კეთილი, აი სიკეთის განსახიერება. ძალიან სასიხარულოა, რომ ვარ ამ მსოფლიო რბენის კეთილი ნების ელჩი, ანუ ამბასადორი, და ძალიან მიხარია, რომ ვიღებ მონაწილეობას. უკვე მესამე წელია ზედიზედ, მაქვს სურვილი, რომ გავირბინო ბევრი. თვითონ ღონისძიება მსოფლიო რბენა ახალშეუწყობს იმას, რომ საქართველოს კიდევ უფრო პოპულარული და ცნობილი გახდეს მსოფლიოს მასშტაბით, რამე თუ ეს ღონისძიება მთელი მსოფლიოს მასშტაბით ძალიან ბევრ ქვეყანაში ტარდება, ასევე ხელს უწყობს ჯანსაღი და ჯანმრთელი ცხოვრების სტილის დამკვიდრებას და ჩვენ ამ ღონისძიებას დავამთხრიეთ ზაფხულის სეზონის გახსნა კახეთში. არა. მსოფლიოს 33 ქვეყანაში ზუსტად ერთდროულად დაიწყება მარათონი 3 საათზე. მე გეტყვით, რომ დღევანდელ ღონისძიებას გალა კონცერტი დაასრულებს, რომელიც ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ინიციატივით ტარდება და როგორც ადმინისტრაციაში აცხადებენ, სწორედ დღევანდელი დღით იხსნება საფხულის სეზონი კახეთში. დიდი მადლობა, ნანუკა ქაჯაია გვერთობოდა კახეთიდან პირდაპირ ეთერში. დღეს